ეს ხო პირდაპირი ჩართვა მესტიდან და ამ რეგიონს ჩვენ მომდენო გამოშვებებში დაუბრუნდებით. მანამდე კი კოალიცია ქართულოცნებაში დღეს მაჟორიტარობის კიდევ 16 კანდიდატი წარადგინეს, 6 კანდიდატი რეგიონებში, 10 კი თბილისში. მთაწმინდის რაიონში მანდატის მოსაპოვებლად მსახიობი ზაზა პაპუაშვილი იბრძოლებს ვაჭეში იურისტი შალვა შავგულიძე. საბურთალოზე დავით უსუფაშვილი, რწანიში ოლიმპიური ჩემპიონი შოთა ხაბარელი. ისანში რეჟისორი ნუკრი ხანთარია, სამგორში ზურაბ აბაშიძე, ჩუღურეთში თავისუფალი დემოკრატების წევრი ვიქტორ დოლიძე. დიდუბეში კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე, ნაძალადევში თეა წოლუკიანი. დოლდანში კი სახალხო კრების წევრი მსახიობი სოსო ჯაჭვლიანი, რაც შეხება რეგიონებს. ამროლაურში წარდგენილია დავით დარახველიძე, წარენჯიხაში გიორგი ნაჭყებია, მარტულში მურთას ხურცილავა. ხონში ნიტა სანუძე, ჭიათურაში მალხას წერეთელი, ხოლო სარდარაჯოში მანდატის მოსაპოვებლად თინა ხიდაშელი იბრძოლებს.